უაუ! რა მაგარი საჩუქრებია! ჩემი საყვარელი ფერი ლურჯია და ლურჯი სასუსნავი შემხვდა. მე წითელი საჭმელი მაქვს. ბავშვის საჭმელი არ მინდა. პოპკორნი მიყვარს. მწვანე არასდროს გამისინჯავს. ბავშვებო, მინდა დავიწყო. ვნახოთ. ეს სასმელი ენერგიას გაძლევს. ახლა თავს ძალიან ძლიერად ვგრძნობ. მოდი მთელ დედამიწას შემოურბენ. სპორტ დარბაზი. აქ ყველაფერი შემიძლია. კიდევ რა არის? ნუ მიყურებთ. ნიძლავს ჩამოვალ რომ აქ წევ. ჰა! მიშველეთ! ღმერთო ჩემო, რა უცნაური დღეა. აბა, დავბრუნდი გოგოებო. თქვენი ჯერია. მოდი ვცადოთ. რა? ჭარხალი და პომიდორი? გადავიფიქრე. ნება მიბოძე დაგეხმარო, ნიკოლ. პირი გააღე? თვითფრინავი შენთან მოფრინავს. ამ? ეს გემო საერთოდ არ მომწონს. ფუ. აბა, შენი ჯერია. ერთი წუთით. ჩემს 3D სათვალეს შეხედე. ესენი გინდა? გმადლობთ. ახლა შეგვიძლია ფილმებს ვუყუროთ და პოპკორნი ვჭამოთ. ჰეი! არა უშავს. ეს პოპკორნი მწვანეა, ასე რომ ჩემია. მოიცა. ვერ გავიგე. აბა, ეს მხიარული იყო. ნიკოლ, შენს ტუჩებსა და ყურებს რა სჭირს? რა? ჩემი ტუჩები, ჩემი ყურები. აბა, ეს რაღაც სასწაულია. რა სასაცილო ყურები მაქვს! გოგოებო, საკმარისია! ახალი საჩუქრები! ეს საღეჭი რეზინი მიყვარს. შეუძლებელია! ბურგერების მთელი თეფში! მგონი ამასთან ფრთხილად უნდა ვიყო. პირველი მე მინდა. ძალიან მინდა ამ წითელი ბურგერების გასინჯვა. ნიძლავს ჩამოვალ, ნახევარ წუთში შევჭამ. აბა, დავიწყოთ. გემრიელია. უკანასკნელი. ვაშა, გამოვიდა. არა. აი. არა უშავს. მგონი იქ მამალო მაქვს. ვიპოვე. იმედია გემრიელია. ვაუ! მომწონს! მენდი, შენი სასუსნავით დაიწყე. სიამოვნებით. ეს საღეჭი რეზინი ტკბილია. ვიცი. გემრიელია. ნახატიც ძალიან საყვარელია. ნეტავ ჩემს სიყვარულს შევხვდებოდე. მშვენიერო პრინცო, გამარჯობა. ლილი! აბა, გამოწვევა მიღებულია. ახლავე გაჩვენებ. აი! უი! შეცდომაა. მოდი დავეხმაროთ. ცოცხალი ვარ. ღმერთო, თქვენს ცხვირებს რა სჭირს? Oh no! კარგი, კარგი. ვაუ! ეს ძალიან მაგარია! მე ჟელეები მაქვს. მე კი საღეჭი რეზინი მაქვს. Wait a second. აბა. ვინ დაიწყებს პირველი? ალბათ მე. მოიცა. ეს წითელია, რაც იმას ნიშნავს, რომ ჩემია. რა დასანანია. ჰეი, გოგოებო! ეს ლურჯია, რაც იმას ნიშნავს, რომ ჩემია. აბა, მე მხოლოდ წვენის ბურთულები დამრჩა. ბინგო! ერთი წუთით, მაინც შემიძლია ვისიამოვნო. ვაუ! რა მაგარად სკდება! ძალიან მომეწონა. შენი ჯერია, ნიკოლ. ვნახოთ. Nice. ო, მგონი სიროფით ბევრად უფრო გემრიელი იქნება. მოდი ვცადოთ. ო, არ მეგონა ასეთი მჟავე თუ იქნებოდა. მენდი, შენი შეჭამე. ბინგო! აბა, კბილის პასტას ჰგავს. დროა კბილები გავიხეხო. აი ასე. What? რას აკეთებ? ო, კბილები დამილურჯდა. მოიცა. მგონი კბილის პასტა და საღეჭი რეზინი ერთმანეთში ამერია. ვაუ! ის ბუშტი დაინახეთ? ჩემი კისერი. ახლა რა ვქნათ? Come on! ო მოიცა, ქინდერ სიურპრიზის კვერცხი მაქვს. წითელი პიცა. საოცარია. ვერ გავიგე. ღილა კი რატომ შემხვდა? აბა, ჯერჯერობით ამაზე იფიქრე, მოუთმენლად ველოდები ჩემი ქინდერის გასინჯვას. საინტერესოა, რა სათამაშო იმალება შიგნით. სხვათა შორის, ლურჯ შოკოლადს მოცვის გემო აქვს. ძალიან გემრიელი და ძალიან მაგარია. გემრიელია. ო, არა! ტარაკანი? არა! ეს სასაცილოა! გამარჯობა ყველას! როგორ ხართ? ო, არა! მოიცა! ო, რა მოხდა? ტარაკანი სამზარეულოში? უკვე მოვდივარ. ბებია, გადაგვარჩინე? ო, ერთი ჩუსტით საკმარისი იქნება. ჰა! მოშორდი აქედან. მადლობა ბებია. მალე შევხვდებით. Goodbye. ნახვამდის. ახლა პიცა უნდა ვჭამო. Oh. და ამისთვის შესანიშნავი იდეა მაქვს. სხვადასხვა ფენისგან ერთი უზარმაზარი ნაჯერი რომ გავაკეთოთ? როგორ ფიქრობთ, მაშინ უფრო გემრიელი იქნება? წარმოუდგენელია! ვაუ, ეს მაგარია! Come on! აბა, ვნახოთ. ახლა ჩემი ჯერია. ეს ღილაკი უცნაურია. Oh, wow! გამარჯობა, ღილაკს დააჭირე? სიურპრიზი მაქვს შენთვის, სუპერ უჩვეულო ნაყინი. ფრთხილად იყავი, საიდუმლო აქვს. რა? რას გულისხმობ? ცოტა საშიშია. შენი სახე უნდა გენახა, ძალიან სასაცილოა. ეს საოცარია! ისეთი მჟავეა. ახლა ხელები მიბრწყინავს. ო, ძალიან კაშკაშაა. რა არის? Oh my. მგონი ახლა სუპერ ძალები მაქვს. Oh. გოგოებო, თქვენ რას იტყვით? Wait a second. 3 2 1. 3 2 1. Nope. ჰეი! ო! საინტერესოა. ბეჭედი? საზამთრო შემხვდა. იუჰუ! ვნახოთ. Hey. ვინ იქნება პირველი? ჭინჭყა მაკრატელი, ქაღალდი. Yeah! ო, კი, პირველი მე ვარ. აბა, ბეჭდის ფორმის მამალო შემხვდა. ძალიან მაგარია. შესანიშნავია. ო, საოცარია. რა? არა უშავს. მოდი ვცადოთ. რა ტკბილია. უბრალოდ საოცარია. თან ტკბილიც არის და თან მჟავეც. დროა ჩემი საზამთროს ჟელეთი ვისიამოვნო. ძალიან მაგარი შესახედავია. აბსოლუტურად აღფრთოვანებული ვარ. Yummy. ძალიან იღბლიანი ხარ. თუმცა კურკებს არ შევჭამ. ო, ნიკოლ! ფრთხილად იყავი. ჰეი, ბოდიში, ბოდიში! ლილი, შენი საკუთარი საჭმელი გაქვს. კარგი? Oh. ვნახოთ. მგონი უჩვეულო ჩიფსია. იმედია ძალიან გემრიელია. კარგია, მოიცა. ო, ღმერთო ჩემო! გადამარჩინეთ! დამშვიდდი. ტვერსასრუტი მაქვს. ვაშა! ხუთიანი მომეცი, მეგობარო. საოცრები ვართ. რა შვებაა? მოიცა, ფერები სრულიად შეგვეცვალა. ძალიან სასაცილოები ვართ. ოკი. მადლობა ყველას, ვისაც მოსწონს და იწერს ჩვენს არხს. მალე შევხვდებით მეგობრებო. ნახვამდის!.